საღამომ შვიდობიცა. Მართველი გუნდი ეროვნული ბანკის საფინანსო ზედამხედველობის სამსახურს ისე უკანაბრუნებს, რა შეცდომა დაუშვა მერვე მოწვევის პარლამენტმა, რა გათვლა აქვს ამჟამინდელ უმრავლესობას და როგორ აფასებს საპარლამენტო უმცირესობა მთავრობისა და ეროვნული ბანკის კომუნიკაციას. მეორე საზოგადოებრივი ეთერში გადაცემაში ჩვენი პარლამენტი კვირის აქტუალურ თემებს კოლეგებთან ერთად მე, ჟურნალისტი ნიკა კაცია გაგაცნობთ. Ამგანაცოდა უცნაური ბედი კი ეწვია. Უცნაური ბედი ყოფილი პარლამენტარის თქმით ეროვნული ბანკის შესახებ კანონს ეწია, რომელიც ქართულმა უცნებამ წელიწადნახევრის წინ შეცვალა, ახლა კი ისევ პირვანდელ სახეს უბრუნებს. მთავრობის ინიციატივით საფინანსო ზედამხედველობის სამსახური კვლავ ეროვნულ ბანკს დაუბრუნდება. ბოლო ცვლილებების თანახმად კი ეს ფუნქცია დამოუკიდებელ სააგენტოს უნდა განეხორციელებინა. წინამოწვევის პარლამენტში მიღებული კანონის თანაავტორი დღეს პროცესებს გვერდიდან აკვირდება და აღიარებს, რომ უმრავლესობის მიერ მიღებული ცვლილებები პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო. Კერძოდ კი ეროვნული ბანკის მაშინდელი დირექტორის გიორგი ქადაგიძის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯებს უწოდებს. განცხადებების ბევრი იყო, თქვათ ეხლაც არის, მაგალითად მესმის უმრავლესობიდან, რომ თქვათ ეროვნული ბანკის მაშინდელი პრეზიდენტი ლავილდებდა რაღაც კურსთან დაკავშირებით. ეხლა ძალიან არასერიოზული იყო ეს, მე იმ დროსაც ვემიჯნებოდი ამას, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვაქვს ეროვნული ბანკის სისტემა, სადაც ერთკას თუნდაც პრეზიდენტს შეუძლია მთლიან სისტემაზე გავლენა გააკეთოს, არ არის უბრალოდ სერიოზული. ეკონომისტი გიორგი პაპავა იზიარებს ყოფილი პარლამენტარის მოსაზრებას და მიაჩნია, რომ ფასებისა და ფინანსების სტაბილურობისთვის მნიშვნელოვანია საფინანსო ზედამხედველობის სამსახურის სწორედ ეროვნულ ბანკში არსებობა. გიორგი პაპავა ამბობს, რომ მართველი გუნდის მაშინდელმა გადაწყვეტილებამ ქვეყანას მნიშვნელოვანი გრანტები დააკარგინა. ახალი გადაწყვეტილება კი ქვეყნის სტაბილურობის იმიჯზე უარყოფითად მოქმედებს. ცვლილებები, რომელიც მე რეალურად ისევ უქმდება და უბრუნდება პირველდა მდგომარეობას, ყოველ შემთხვევაში კანონის დონეზე მაინც, ეს ზოგადად ქვეყნისთვის კარგი არ არის, იმიტომ რომ არტოვებს სტაბილურობის განცდას, ანუ არტოვებს ქვეყანაში ისეთი მთავრობაც არ აქვს ისეთი იმიჯი, რომ იცის რა უნდა, ანუ არის რაღაც ცვლილებები, რომელიც პოლიტიკური მიზანშეწონილობით ხან შემოიღება, შემდეგ გაუქმდება, მსგავსი ხშირი ცვლილებები, რა თქმა უნდა, კარგი არ არის ქვეყნის იმიჯისთვის და ეს რა თქმა უნდა გავლენას ეკონომიკაზეც ახდენს. საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის შეფასებით ფინანსური სექტორისთვის არ არის მნიშვნელოვანი, საიდან განხორციელდება ზედამხედველობა. ზურაბ გვასალია ამბობს, რომ მთავარია დაცული იყოს საერთაშორისო სტანდარტები. მისივე თქმით, 2007 წლამდე საფინანსო ზედამხედველობის სამსახური ეროვნული ბანკის მიღმა ფუნქციონირებდა. მის უკან დაბრუნებას კი მთავრობის ლარიზაციის გეგმის განხორციელების მნიშვნელობით ხსნის. ლარიზაცია ეს ერთჯერადი პროცესი არ არის, ეს არის ხანგრძლივი პროცესი, რომელიც ემსახურება იმას, რომ ქვეყანაში ძალიან მაღალი დოლარიზაციის მაჩვენებელი არის, როგორც საფინანსო სექტორში, ისე ზოგადად ეკონომიკაში, და ამ შემთხვევაში მთელი დატვირთვა მოდის მონეტარული პოლიტიკისა და ფისკალური პოლიტიკის განმახორციელებელ ორგანოებზე, ანუ ეროვნული ბანკმა ხელმძღვანელობაში, ზოგადად მთლიანად ეკონომიკური გუნდი მთავრობის და განსაკუთრებით ფინანსთა სამინისტრო. აი ამ შემთხვევაში, ვინაიდან ერთ-ერთი მთავარი ვისი მეშვეობითაც უნდა განხორციელდეს ეს არის საბანკო სექტორი, აი ამ შემთხვევაში მესამე რგოლის არსებობა ბევრად უფრო გაართულებდა ამ პროცესს და აი ამიტომ არის საჭირო ის, რომ ეს ორგანო კვლავ დაუბრუნდეს ეროვნულ ბანკს. უმრავლესობამ დაჩქარებული წესით უკვე დაამტკიცა ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები, ანუ საფინანსო ზედამხედველობის სამსახური კვლავ ცენტრალურ ბანკში იქნება. თუმცა ამ ფუნქციას დღემდე ისედაც ეროვნული ბანკი ანხორციელებს, ვინაიდან წელიწადნახევრის წინ დაამტკიცებულ კანონს ჯერ ვეტო დაადო პრეზიდენტმა, რომელიც წარმატებით დაძლია საპარლამენტო უმრავლესობამ და მერე საკონსტიტუციო სასამართლომ შეაჩერა მისი ამოქმედება. დღეს კი მართველი გუნდი აღიარებს, რომ შეცდომა იყო ამ სამსახურის დამოუკიდებელ სააგენტოდ შექმნა. ამ პოზიციას ეთანხმებიან საპარლამენტო ოპოზიციაში და შეცდომაზე პასუხისგებლობის აღებას ხელისუფლებას თხოვენ. ბატონო რომან, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო. ეროვნული ბანკის საფინანსო ზედამხედველობის სამსახურის თემას ვეხებით დღეს. რა თქმა უნდა, ეს არის საკითხი, რომელზეც კრიტიკა თავის დროზევე ისმოდა, ჯერ კიდევ შარშან აკრიტიკებდნენ იმისთვის, რომ ის გამოიყო, ასე ვთქვათ, ეროვნულ ბანკს და შესაბამისად გვახსოვს ის განცხადებები, რომლებიც ისმოდა. დღეს უკან ისე უბრუნდება ეროვნულ ბანკს ზედამხედველობის ფუნქცია. პირველ რიგში თქვენ როგორ აფასებთ ამ მოვლენას? ისო ჩვენ ვართ მრავალი საერთაშორისო სახელმწიფო და საფინანსო ორგანიზაციის წევრი, ეს ფაქტობრივად მოქმედებს ქვეყნის განვითარებაზე. რომ არ ყოფილიყავით ჩვენ ევროსაბჭოს წევრი, დღეს რუსთავი ორი ფაქტობრივად წაღებული იქნებოდა და ჩვენ გადაგვარჩინა ევროსასამართლომ. რომ არ ყოფილიყავით საერთაშორისო სავალუტო ფონდის წევრი, დღეს ეროვნული ბანკი იქნებოდა გახლეჩილი სუაზე.
ის რაც დღეს ხდება, ეს არის პირდაპირ ზეწოლა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომლის წევრები ჩვენ ვართ. ეს არის სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, აზიის განვითარების ბანკი. ამ ორგანიზაციებმა ჯერ კიდევ მაშინ მიწერა წერილი პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ გააფრთხილეს, ნუ ჩაიდენთ ამას, ვინაიდან ეს იქნებოდა ძალიან ცუდი საბანკო სექტორისათვის, ძალიან საფინანსო სექტორისათვის და მეორეც იქ ძალიან კარგად ჩანდა, რომ ეს იყო პოლიტიკურად მოტივირებული. თვითონ მიზნები და ზრახვები აფრთხობდა ამ ორგანიზაციებს, ნედან იყო აშკარად პოლიტიკური ბრძოლა მიმართული ეროვნული ბანკის წინააღმდეგ. მიდიოდა ლარის გაუფასურება და ლარის გაუფასურების დროს კონსოლიდაცია იყო საჭირო ხელისუფლების სხვადასხვა შტოსტორის, ფინანსთა სამინისტროსა და ეროვნულ ბანკ შორის და ზოგადად ხელისუფლების სხვადასხვა ორგანოებს შორის და ნასვლად აი ამ კონსოლიდაციისა და თანამშრომლობისა მიდიოდა ტოტალური შეტევა ეროვნულ ბანკზე, ლანძღვაგინება, გადაგიძის ლანძღვა. ამას მერე აყვნენ ექსპერტები, დაქირებული ექსპერტები და ასე შემდეგ და რეალურად ლარის გაუფასურების პროცესში ძალიან ცუდი როლი ითამაშა სწორედ ეროვნულ ბანკ ზე შეტევა. გულისხმობთ იმას, რომ ბატონ ქადაგიძეზე ამბობდნენ, რომ ის ნაციონალების წარმომადგენელია. ლარს მერე ჩვენ დავინახეთ დეკემბერში რა მოხდა. ლარის ყველაზე სწრაფი და დიდი გაუფასურება სწორედ დეკემბერში მოხდა. ზაფხულში ლარი იყო 1.12 და დეკემბერში გახდა. კი ბატონო, ბატონო, მოდით მე ამოვიკითხავ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ბატონ ნიკოლოზ გაგუას განცხადებიდან ამონარიც, მთავრობას და ეროვნულ ბანკს აქვს საკმაოდ მაღალი დონის კომუნიკაცია და ძალიან ბევრ პროექტს და რეფორმას ერთობლივად ვახორციელებთ. თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად ბატონ გაგუას განცხადებას და როგორ ფიქრობთ აღნიშნული ურთიერთობა უკვე იმ ფინანსურ პროცესებზე, რომელიც მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის? აქ არ არის მხოლოდ ერთი და ორი კალაპოტი, საკმაოდ დიდი დიაპაზონი აქვს, როგორ აისახება? თავრობა სხვა, ეროვნული ბანკი სხვა. კომუნიკაცია ეს ნიშნავს რაღაც ინფორმაციის გაცვლას და კონსტიტუციით მინიჭებული უფლებამოსილების შესრულებას ეროვნული ბანკის მხრიდან. ეროვნული ბანკი არის ზემოდგომი და არა ფინანსთა სამინისტრო. მაშინ პირიქით მოინდომეს, რომ ჯიბეში ჩაესვა მთავრობას ეროვნული ბანკი და ზედამხედველობის გამოყოფის ერთ-ერთი მიზანი იყო ისიც, რომ ფინანსური ნაკადები ეკონტროლებინა მთავრობას და ასე ვთქვათ უმრავლესობას. ესეც იყო გარდა იმისა, რომ მთავარი მიზანი მაინც იყო ის, რომ ლარის გაუფასურება გადაებრალებინათ ეროვნულ ბანკს და მისთვის შეეხოცათ ხელი და ისიც იყო საუბარი, რომ სპეკულაციები ხდებოდა, თუ კომერციული ბანკების ბრალი იყო და აღმოჩნდა, რომ შემდეგ გადაგიძის წასვლის შემდეგ ფაქტობრივად ახალი ხელისუფლება მოვიდა, როგორც ახლა ამბობენ ეროვნულ ბანკში, თვითონ კომუნიკაცია კარგია, მაგრამ ამ კომუნიკაციის პირობებში ლარის საშინად გაუფასურდა. ამიტომ ეროვნული ბანკი, ეს არის ბანკთა ბანკი, ეს არის მთავრობის მრჩეველი, მთავრობის ფინანსური აგენტი, ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი ორგანო. ანუ თუ კომუნიკაციაში იგულისხმება ის, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს დაიბარებენ კანცელარიაში და რაღაცას დაარიგებენ და ან ლარიზაციის თუ რაღაცის გეგმას ერთობლივად გააკეთებინებენ, პარლამენტში გამოდიოდა ლარიზაციის პროგრამა და ფინანსთა სამინისტრო იყო წამყვანი და არა ეროვნული ბანკი და ესეთ შტაბეჭდება იქნებოდა თითქოს და უკვე მთავრობამ დაემორჩილა ეროვნული ბანკი. ამიტომ პირიქით უნდა გაიმიჯნოს ფუნქციები, ეროვნული ბანკი უნდა იყოს თავის კონსტიტუციურ ჩარჩოებში, მთავრობასთან ინფორმაციის გაცვლა და კომუნიკაცია რა თქმა უნდა ეს ძალიან კაია, მაგრამ ეს სიტყვები რაც თქვენ ახსენეთ თითქოს და იმის გამოხატულებაა, რომ მაშინ კომუნიკაცია არ იყო და ახლა კომუნიკაცია გახდა და ვინაიდან ჩვენ ერთმანეთში კარგი მეგობრული ურთიერთობა აღვადგენთ, ამიტომ მოდით ახლა ეროვნული ბანკის ზედამხედველობის სამსახური დავაბრუნოთ უკან. ნამდვილად არ ვიცი რა ჩაიფიქრეს, თუმცა მაღალი დონის კომუნიკაციაზე. ხო, ეს არის, როცა ეკითხებიან კი, მაგრამ რატო აბრუნებთ ახლა უკან? თუ ერთი წლის წინ ეროვნული ბანკიდან გამოყოფა იყო კარგი, ახლა ისევ რატომ არის კარგი ეროვნული ბანკში დაბრუნება? კარგი იმიტომ არის, რომ ფაქტობრივად გამოუცხადეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა ბოიკოტი. მთავრობამ ვერ მიიღო მესამე ბოლო ტრანში სავალუტო ფონდიდან, უნდა მიიღო 155 მილიონი დოლარი, სავალუტო ფონდმა გადმორიცხა მხოლოდ 125 და 30 მილიონი არ გადმორიცხა. შემდეგ ამაზე მიმოლი იყო სხვა პროგრამები, 23 მილიონი ევრო ევროკავშირის გრანტი ბიუჯეტში ჩადებული იყო და დღემდე არ არის შემოსული და გარდა ამისა უამრავი სხვა პროექტები, რომელიც დამოკიდებული იყო უკვე საქართველოს ასე ვთქვათ სტაბილურ ზედამხედველობის სამსახურის ისე უკან დაბრუნებას. გარკვეული გავლენა შეიძლება ჰქონდეს ეროვნული ვალუტის კურსზე უკვე მას შემდეგ, რაც უშოთ ჯერ გამოიყო და ახლა ისა უკან აბრუნა. არავითარ კავშირი ზედამხედველობასა და ეროვნულ ვალუტას შორის არ არის. ერთი არის წმინდა ასე თქვა სავალუტო და ფინანსაკეთო სფერო, მეორე არის ფინანსური სტაბილურობის სფერო. საბანკო ზედამხედველობა, რომელიც ბანკების სტაბილურობას ასე თქვა უზრუნველყოფს, იცავს, მას აქვს თავისი ნორმატივები, თავისი ბერკეტები, პირდაპირი შემოწმება, აქვს სანქციები, შეიძლება ბანკს დაეხმაროს, ასე თქვა, შეიძლება დასაჯოს, შეიძლება ბანკი დახოროს. აბსოლუტურად ეს არის სხვა სფერო. ამიტომ ის იყო სპეკულაციები თითქოს და საბანკო ზედამხედველობა არ იყო იმ დონეზე, რომ ვალუტის გაუფასურებას ასე ვთქვათ უწყობდა ხელს. ეს ყველაფერი იყო დემაგოგია. ჩვენ დავინახეთ, რომ დღეს იძულებული გახდნენ ერთის ფრევსი ყარა კონსტიტუციური
ყველა არჩილებდა რომ ეს არ უკონ არაკონსტიტუციური, პრეზიდენტმა დაადო ვეტო. მიუხედავად ამისა, ამ აქტ 38 დეპუტატის ის ახლა აქ, რომელმაც ხარი დაუჭირა მაშინ ზედამხედველობის გამოყოფას. დღეს ახლა 38 დეპუტატი ხარს დაუჭერს უკან დაბრუნებას. ამას ყია აგრესიულად მორჩილი უმრავლესობა. როგორ ერთ-ერთ წელიწად ნახევარში შეიცვალა აზრი? ეს ჩამოკიდებული იყო საკონსტიტუციო სასამართლოში და რაც თავარია, ახლა 285 მილიონ დოლარი უნდა მიიღოს სესხის აუტო ფონდიდან თავრობამ და ეს იყო ულტიმატუმი ფაქტობრივად საავტო ფონდის მიერ, რომ არ მიიღებთ ფულს თუ თქვენი შეცდომა არ გამოაცხადოთ. მედია საშუალებებმა აქტიურად გავრცელეს თქვენი განცხადებები და შესაბამისად ძალიან საინტერესო რამ წავიკითხებ ჩვენ მედიის წარმომადგენლებმა, საკუთარი ჯიბიდან ანაზღაურონ ის ზარალი, რაც ცვლილებების შედეგად წააგესო საუბარია ცვლილებაზე, რომელიც ზედამხედველობის სამსახურს ეხება, რა ზარალზეა რეალურად საუბარი და როგორ ფიქრობთ, რა დარტყმა მიაყენა ამ ზარალმა ქვეყანას? ძალიან დიდი ზარალი მიაყენა, თქვენ ხედავდით რა კამპანია იყო აგორებული, სერიოზული საიმიჯო ზარალი იყო. არაზოს არ ყოფილა შემთხვევა, რომ 4 მსოფლიოში ყველაზე დიდი საფინანსო ორგანიზაცია კოლექტიურ წერილს წერდეს ვიღაცას. არაზდროს ამ ორგანიზაციის პრაქტიკაში 4-ვე ერთად კოლექტიური წერილი არ დაუწერია. როდესაც პარლამენტის თავმჯდომარეს, პრემიერ-მინისტრს და პრეზიდენტს მიმართეს, რომ ეს არ გაკეთებულიყო, მიუხედავად იმისა, არ დაუჯერეს მათ. და ბუნებრივია ეს ინვესტიციებზე გავნასახდა. მეორე, როდესაც მიდის ლარის გაუფასურება და ამ დროს ეროვნულ ბანკს ანგრევ, ეს უკვე ნიშნავს შემდგომ გაუარესებას ქვეყნის ეკონომიკური ვითარების, რაც ასე ვთქვათ, აისახა ზუსტად აი ამ კმედებებში და გარდა ამისა ის, რომ ფაქტობრივად მოსახლეობა გაღარიბდა ლარის გაუფასურების გამო. ეს არის ირიბი ზარალი. ხოლო პირდაპირი ზარალი ისევ საავტო ფონდიდან ფული არ შემოვიდა, თანაც ვალუტა, როდესაც ლარის გაუფასურება მიდიოდა და საჭირო იყო რეზერვების და ისევ როგორც ევროკავშირის გრანტი. ამ ყველა ის ხალხი, ვინც მას შემას აკეთებდა და ვინც ებრძოდა ეროვნულ ბანკს, ფინანსთა მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი და ყველა ასე ვთქვათ საფინანსო სტრუქტურის წარმომადგენლები დღეს ისევ ხელისუფლებაში არიან, ოღონდ სკამები შეიცვალეს. ერთი ანტიმონოპოლიურ სუფროსი გახდა ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთა მინისტრი გახდა, ეს ადამიანები ახლა აქ არიან. ماشي პასუხი ხონდა აგონ, ამოიღონ ჯიბიდან და დადონ თავისუფული მასში. და თქვენ საუბრობდით ასევე ხელისუფლების პასუხისმგებლობის დაყენების საკითხზეც და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ბოლო კითხვას დაგისვამთ, რეალურად რას შეცვლის ინიციატივა, რომელიც ალბათ მომგებიანი უნდა იყოს ქვეყნისთვის და ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანებისთვის? ეს იმას შეცვლის, რომ საერთაშორისო დახმარებები წამოვა, დღეს უამრავი კრედიტი დაამტკიცეთ ევროპის ბანკის, აზიის ბანკის, ეს ესხები არ გაჩერდება და ეს ფული მოხმარდება საქართველოს განვითარებას. საჩუქრები წამოვა, გრანტი საჩუქარია 23 მილიონი ევრო უნდა შემოსულიყო 2 წლის წინ. ეხლა აპრილში შემოვა. ანუ აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ, ანუ თავიანთი შეცდომის ასე ვთქვათ აღიარებისა და გამოსწორების შემდეგ, ბუნებრივია რომ ეს ფინანსურად ქვეყანას წარადგება. ოღონ ერთია რომ უნდა ისწავლონ ჭკუა, მოუხადონ ხალხს ბოდიში. ხოლო იმ ადამიანებმა, ვინც ეს ჩაიდინა, ან პოლიტიკურად, ან ფინანსურად უნდა აგონ პასუხი თავიანთ მოქმედებაზე და იმ ვაი ექსპერტებმა და ვაი ასე ვთქვათ ადამიანებმა, რომლებიც გახვიროდნენ, რომ ზედამხედველობის გამოტანა იყო ლარის გამყარების საფუძველი და ზედამხედველობის გატანის შემდეგ ლარი ავიდა 2.80-მდე. ბატონო რომან, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ, რომ ეროვნული ბანკის საფინანსო ზედამხედველობის სამსახურის ისე უკან დაბრუნება არის ჩვენი საუბრის მთავარი თემა. ცნობილია, რომ უმრავლესობის გუნდმა ამნაბიც თავის დროზე, როგორც დაუშვათ, გამოიყო ჯერ აღნიშნული სამსახური, რომელზეც საუბრობთ, პოლიტიკურად არასწორი უწოდა, თუმცა ახლა უკვე ცნობილია, რომ ზედამხედველობის სამსახური ისე და ფუნქცია ეროვნულ ბანკს უბრუნდება. პირველ რიგში მოკლე შეფასება, თუ რას შეცვლის აღნიშნული ინიციატივა და როგორ აისახება ის პროცესებზე? როგორც თქვენ აღნიშნეთ, ორი საკითხი აქ, მისი მიზანშეწონილობა ზოგადად და ძველი გადაწყვეტილების შეფასება. ცხადია, ამ ორივე შეგვიძლია ვისაუბროთ. პირველ რიგში მოდით აღვნიშნოთ ის, რაც დღეს მოხდა, ამის მნიშვნელობა. თქვენიცით, რომ მთავრობამ დაანონსა პირველზე, ყველაზე პირველად უნდა ვთქვათ მას ლარიზაციის წელი, გერგლადიანი გეგმა, რომელსაც რა თქმა უნდა ჭირდება ინსტიტუცია, რომელიც მონეტარული პოლიტიკის განხორციელებაში იქნება მკაფიოდ განსაზღვრული ძლიერი ფუნქციებით აღჭურული ათამანის პოლიტიკა განახორციელოს. იცით, რომ ფასიანი გაღალდების ბირჟის შექმნაც არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი გრძელვადიანი სიცოცხლის უნარიანობის სექტორის, საპენსიო რეფორმა, ასევე კურსთან დაკავშირებული ცვლილებები. ერთ ცალსახად გასაგებია, რომ ჩვენ გვჭირდება ეროვნული ბანკი, რომელიც ამ ფუნქციებს არად განახორციელებს. თუმცა რა თქმა უნდა არის პრაქტიკები, როდესაც ეს გარეთაც შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ დღეს, როდესაც კვალიფიკაცია
ყველა ის მონაცემები არსებობს ეროვნულ ბანკში, ამას მე მგონი ალტერნატივა რა აქვს პრინციპში, თანაც ალბათ უნდა დეტალურად თუ ვიტყვით რა მოხდა, იყო ხო წინადადება, რომელიც შემდეგ სასამართლოს გამო ვერ განხორციელდა და დე ფაქტო პრინციპში არაფერი არ შეცვლილა, ჩვენ დავაბრუნეთ უბრალოდ ის სტატუსი ლეგალურად, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაც მიაჩნია დღევანდელ მთავრობას, რომ ასეა. დავაბრუნეთ ახლა იმ შეკითხვას, დავიზოდოთ და იყო თუ არ იყო ეს პოლიტიკური და ის ეგრეთ წოდებულ შეცდომაზე, რომელზეც აგობენ და მეორე მოწვევის პარლამენტის უმრავლესობას. თუ ნახევარი სიმართლის რეჟიმში ვისაუბრებთ, ბოლომდე ვერ გავალთ. მე მგონი ყველასთვის ცხადია, რომ პოლიტიკური შემადგენელი შეიძლება და ქონდა ალბათ ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ ჩვენ უნდა შევთავაზოთ, რას ნიშნავს ეს პოლიტიკური შემადგენელი. თუ იმ დროინდელი გუნდი დარწმუნებული იყო, რომ ის ურთიერთობა, რომელიც მაშინ არსებობდა ეროვნულ ბანკსა და ფინანსთა სამინისტროს შორის, ზოგადად თანამშრომლობის ის რეჟიმი, რომელიც არსებობდა და ჩვენს გვახსოვს, მე მგონი, რომ მაღალი ალბათობის ეჭვები არსებობდა. სხვა ტერმინს ალბათ ვერ ვიხმართ, მაგრამ თუ ამას იზიარებს საზოგადოების უმრავლესობა, რომ ეს მაღალი ალბათობის ეჭვები არსებობდა, მაშინ ასევე საზოგადოების უმრავლესობა ამ ნაწილის პოლიტიკურ კომპონენტს არ შეაფასებს უარყოფითად, ჩემი აზრით, და ეს მთელი დებატები, მე მგონი, იმას ემსახურება, რომ პრინციპში ჩვენ საზოგადოებას აუხსნათ, რა არის მოტივაცია ჩვენი გადაწყვეტილების ეხლა და რა იყო მაშინ, და ნაციონალური მოძრაობაც ამას ცდილობს, რომ თავიანთი მოტივაცია გააგებიონ საზოგადოებას. ანუ ასე შევთანხმდეთ მაშინ, რომ ალბათ ქონდა პოლიტიკური მდგენელი ამას, და ეს პოლიტიკური მდგენელი სწორედ იმაში მდგომარეობდა, რომ მაღალი ალბათობის ეჭვი არსებობდა, რომ ეს არ იყო თანამშრომლობის ის ფორმატი, ყველაზე რბილად ვთქვათ, რომელიც პრინციპში დადებითად, რომელიც იყო ოპტიმალური, რომელიც შეიძლება ამ ინსტიტუტებს შორის არ გავლოს. თუმცა მე რედგება საკითხი, რომ იქ ამას მოყვა გარკვეული რეაქციები საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. რა თქმა უნდა, მოყვა, ესეც იყო. ახლა ცოტა უტრირებულია შედეგებზე, როცა საუბრობენ. აი, ინტერესობა აღნიშნულ პუნქტთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციები, რადგან ახსენეთ, ამბობს, რომ ის გადაწყვეტილება, რომელიც ახლა მიიღო უმრავლესობამ, სწორედ აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციების გამოძახილით არის გარკვეულ წილად განპირობებული. დღევანდელი თუ მაშინდელი? დღევანდელი. Ну, დღევანდელი ხა დადებითი შეფასებები იყო, რა თქმა უნდა, განპირობებული, აქ უფრო თანხვედრა, ალბათ მე ასე უფრო ვიტყოდი. ეს мотиваციაც და ამ გადაწყვეტილების მიმართ დადებით დამოკიდებულება ხელისუფლებას გააჩნია, რომელიც ამ შემთხვევაში თანხვედრაშია საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, ძირითადად საერთაშორისო ორგანიზაციებთან. აქ მე იმის თქვა მინდოდა, რომ იმ წარსულ გადაწყვეტილებაზე უმცირესობა აპელირებს იმ ნეგატიურ შედეგებზე, რომელიც მაშინ თითქოს მოყვა ამ გადაწყვეტილებას, და მე ამაზე მინდოდა მეთქვა, რომ ცხადი რაღაც ზემოქმედების ხარისხი ექნებოდა ამას. უკვალოდ ეს ვერ ჩაირიებლა, თუმცა როგორც მათ ახასიათებთ ხოლმე, აქაც ეს რაღაცა გამადიდებელი შუშით და უტრირებული ფორმით და უფრო გაორმაგებული თუ გაახმაგებული არა. შეგვიძლია ვქონდეს იმის ვარაუდი, რომ ძველ გადაწყვეტილებაზე, როცა ვსაუბრობთ მერვე მოწვევის პარლამენტის საქმიანობაზე, კერძოდ რომ აღნიშნულ სამსახურთან დაკავშირებით, ის რომ ზედამხედველობის სამსახური გამოყოფილიყო ეროვნული ბანკიდან, მაშინ იყო ხელსაყრელი, თუნდაც იმიტომ, რომ მაშინდელი უმრავლესობა ამბობდა, რომ იქ იყო ადამიანი, ბატონ ქადაგიძეს გულისხმობ, რომელიც თითქოს ერთგვარად იყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, და მაშინ ისმოდა ასეთი განცხადებები, რომ წინა სწორ ორი დღით ადრე იციან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა თუ როგორი კურსი იქნება ორი დღის შემდეგ. მაშინ ითვლება, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ იყო უბრალოდ ხელსაყრელი, გაკეთებულიყო ასეთი ნაბიჯი გადადგმულიყო და ამ შემთხვევაში სხვა ფაქტორებს არ აქცევდა ყურადღებას, არ აქცევდა მერვე მოწვევის პარლამენტი. Ну, რაგითად, მე ჩემი გადმოსახედიდან შემიძლია ვთქვა ახლა იმ წარსულზე, რომლის მონაწილეც მე არ ვიყავი, მაგრამ ამას შეფასებისთვის დიდი მნიშვნელობა ალბათ არ აქვს, მაგრამ მე როგორც გითხარით, მაღალი ალბათობის ეჭვი სწორედ მაგას ნიშნავს, რომ რადგან ალბათ ამ ადამიანის მიმართ არსებობდა, რომ ეს ის არის თანამშრომლობის ის ხარისხი, რომელიც ემსახურება ერთიან მიზანს, რათა სტაბილიზაცია მოხდეს ყველა იმ სექტორში, რაც არის პასუხისმგებლობის სფეროს ეროვნული ბანკის, ამ მაღალი ხარისხის ეჭვმა ალბათ გამოიწვია ეს გადაწყვეტილება და ახლა აქ ჩვენ ვისაუბრებთ მაშინ მოდელობაზე და იმ ინიციატივაზე, რომელიც უკვე წარმოდგენილია ოპოზიციის აზრით, კანონის შეცვლა უკვე მიყენებულ ზიანს ვერ გამოასწორებს და ამ დროს გარკვეული გათვლები აქვს უმრავლესობასაც. ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ინიციატივაზე, რომელსაც მხარდაჭერა აქვს უმრავლესობის მხრიდან, შესაბამისად ვთქვათ, თუ რას შეცვლის კონკრეტულად აღნიშნული სამსახურის ისე უკან დაბრუნება, როგორ აისახება ის იმ პროცესებზე, რომელიც ინვესტიციების კუთხით დადებითად შეაფასა თავად უმცირესობამ, რომელსაც უკვე ვსაუბრეთ.
თქვა, რომ ამ ნაბიჯის შემდეგ წამოვა ძალიან ბევრი ინვესტიცია საქართველოში, რაც თავისთავად ნიშნავს ძალიან დიდ ბენეფიტს ქვეყნისთვის. ინვესტიციების მოძიება სამწუხაროდ არ არის ისეთი ფაქტი, რომელსაც ერთი ასეთი გადაწყვეტილებით შეიძლება კარი გაუხსნა. ინვესტიციების მოძიება ეს არის მრავალწახნაგოვანი ქმედებების ერთობლივი შედეგი, რომელშიც, რა თქმა უნდა, მაკროეკონომიკური სტაბილურობა, ვისი განმსაზღვრელი ინსტიტუციების მყარად ყოფნა, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი სეგმენტი და ჩვენ ამით ვერ შევთანხმდებით იმაზე, რომ ეს არის ერთადერთი და გადამწყვეტი ფაქტორი, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია. საერთოდ უმცირესობის დამოკიდებულება, არა მარტო ამ საკითხის მიმართ, ალბათ ეს არის მათი უფლებაც, ეს არის უტრირებული ფორმით მაქსიმალურად გაზვიარებულად პრობლემების წარმოჩენა, რაში ჩვენ, მე მგონი, დადებითი ეფექტი უნდა მოიღოთ, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემა არ გაიპაროს. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ის შემთხვევა, რასაც მათ გარკვეულწილად შეიძლება ასე ითქვას სალაპარაკო აქვთ, მაგრამ ძალიან გაზვიარებულია ახლა ეს თემა. ჩვენ ცხრალად აღვწენით, მე მგონი, ეს რა იყო, მაშინ მოტივაცია, დღევანდელი პოზიტივი, მე მგონი, ყველასათვის გასაგებია და თუ მოხდა ახლა ეს თანხვედრა მაშინდელი პოლიტიკური ხედვის გადაწყვეტილებასთან, ნუ ის რეალობა იყო და საუბრის ბოლოს კითხავთ, რადგან საუბრობდნენ თავის დროზე ვალუტის კურსზე, ეროვნული ვალუტის კურსზე გარკვეულ გავლენებს რომ მოახდენ და ეროვნული ბანკის ზედაფხედველობის სამსახურის გამოყოფა, ახლაც მინდა გითხოთ, რომ იცოდეთ ჩვენ ეს კითხვა დაუსვით უმცირესობასაც, რომელსაც გითხრეს, რომ მაინც და მაინც მიბმული არ შეიძლება იყოს ეს ორი თემა ერთმანეთს, უშუალოდ ეროვნული ვალუტის კურსთან მიმართებაში თუ ექნება რაიმე გავლენა იმას, რომ დაუბრუნდა ისევ ზედამხედველობის ფუნქცია ეროვნულ ბანკს. ამჟამად ნამდვილად არ ექნება, ხა ჩვენ მოსახლეობა, მე მგონი, ძალიან დეტალებში გავარკვიეთ საუწუხაროდ ფაქტებიდან გამომდინარე, იმ ძირითად ფაქტორებში, ერთჯერად ფაქტორებში და ყველა იმ ტერმინებში, რომელიც მოეთხოვებათ ეროვნული ბანკის თანამშრომლებს და ფინანსისტებს ძირითადად, და თუ ამ ტერმინებს დაუბრუნდებით, ძირითადი ფაქტორები, რომელიც უკვე ყველა მოქალაქეებით ის რა არის, რამდენადაც ისინი ასე თვით მეტნაკლებად სტაბილურად არის, ამ შემთხვევაში მე არ ველოდები, რომ განსაკუთრებულ ზემოქმედება რაიმე ამ კონკრეტულ იმას ექნება. მედიაში განვითარებულ მოვლენებზე სულ უფრო ხშირად საუბრობს საზოგადოება, რა პროცესები მიმდინარეობს და როგორ აფასებენ კანონმდებლები მედია გარემოს. ჩვენთვის, საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებისთვის, მნიშვნელოვან საკითხებზე რა პოზიცია აქვს მართველ გუნდს და რას ნიშნავს ოპოზიციისთვის საქართველოს პირველ ტელევიზიაში განვითარებული მოვლენები, ვიდრე პარლამენტის წევრებს გავესაუბრებით, გავიგოთ, რას ფიქრობს არასაპარლამენტო პოლიტიკური სპექტრი მაუწყებელზე, რომელიც საზოგადოების საკუთრებაა. როდესაც საუბარია გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაზე, არა მარტო ერთ არხზემედის შეტევა. ჩვენ მე სუამას ვამბობ ყველა ეთერებში, უნდა გვახსოვდეს, რომ ყველა არხზემედის პარალელურად შეტევა და რომ თავიდან ეს დაიწყო, როცა იმედზე დაიხურა პოლიტიკური გადაცემები რეაქცია, მერე ეს დაიწყო, როცა მაესტროს კასტრირება მოხდა პრაქტიკულად და ეხა საზოგადოებრივი არხზე რა პროცესებიც მიმდინარეობს, როცა იხურება პოლიტიკური გადაცემები. საზოგადოებრივი მაუწყებელზე იგივეს გაკეთება სურს ივანიშვილს, რის გაკეთებასაც აპირებდა რუსთაურის წინააღმდეგ. შესაბამისად, პირველ არხს ჩვენ დავიცავთ ყველა საშუალებით, მთელი სული და გული და მე დარწმუნებული ვარ თქვენი კოლეგები პირველ რიგში, მათ შორის რუსთაური და ყველა ტელეკომანდა გვეჩნდება. საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით შემიძლია თქვა ერთი რამ, რომ ყველამ ერთად უნდა შევძლოთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი დარჩეს როგორც საზოგადოებრივი მაუწყებელი და ის არ იქცეს ქართული ოცნების მაუწყებლად. რაც შეეხება მეორე არხს, ეს კიდევ დამატებითი პოლიტიკური თემა არის, იმიტომ რომ პოლიტიკური შეთანხმების საკითხი იყო მეორე არხის ბადის განსაზღვრა და პოლიტიკური პარტიებისათვის მიცემა იმ რესურსისა, რასაც ქვია ყოველგვარი მონტაჟის და დაჩეხვის და ასე შემდეგ, სრულად მისი მოსაზრების ამომრჩევლამდე მიტანის საშუალება. ამიტომ ამ ყველაფრის წართმევა ზაფხულში, მაშინ როდესაც რამდენიმე თვე რჩება მithumetes არჩევნებამდე, არის პირდაპირ პროპორციულად ხელისუფლების მცდელობა გააუარესო საარჩევნო გარემო, გაანადგუროს და საზოგადოებრივი მოუწყებელი ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად არადუ დააკონტროლოს და ასე ვთქვა დაიქვემდებაროს, არამედ გააჩეროს ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში, რაც არის აბსოლუტურად მიუღებელი. მიმდინარე პროცესებმა რუსთავიორთან დაკავშირებით ნათლად აჩვენა ის, რომ ევროპა დგას ჩვენი ქვეყნის გვერდით, როგორც პოლიტიკურად, ასევე სამართლებრივად, სიტყვით და საქმით ადასტურებს იმას, რომ ის არის თითოეული ჩვენგანის გვერდით.
Պատոն Զաքարյան, ձալիան դիդի մատլովա իմիստույս, ռոմ դագույթ մետ տրոմ, մետիա շիկ անութարաբուլ մովլեն էպսե ունդավիս սայուբրոտտամ, զոգադա չավոպասոտ մետիա գարեմո իմ ակտուալուրի ամբեպիտան գամում դինարեր, ասաց վադեղունեպտությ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  Մոգեսալմեպիտ մեր արմի մաչնի արոմ մեդիա սիրցեշիան ադամիային սուպլեպատը տացույս սխոա մի մարդուլ էպիտ նեպիսմի էրի ախարի ինստիտութը չել էպայի գոզ էդ մետի։ Մեսու ամոպխոմերով մեդիա սիրցեշ թուրայիմ ինստիտութը քարդուր ժուրնալիստիկաշի անսայրթաշորսով ժուրնալիստիկաշի խոմ միտում է դաս։ Եմ տրով սխա լոյկիտրովի խեմցողոնդ գամոդիցրով նեպիսմիր ախալի սազգոդիպրի օրգանիսացիան, նեպիսմիր ախալի NGO, նեպիսմիր ախալի տելևիզի Ամդրոս պերի կիտարիս է, աս էդմետի ամսպերոշի շեղ ուզելի ասաց։ Այս առամդերի մեկ իտխա, վին ու խելնցուղան էլ էպս ու ինդա ամդկեց էպս ասավեր այկնեբա մետիան ուբուծմենես ինստիտոտոյս մտավարի պունկցիա։ Արվեցի ալվատես պրեմիերի դա ազուստրսկի դեղոպրով թավիս ինիտիատիվաս, թումցա ոմբուծմենիս մովալեով աշիրով գործ ասետի ես մեդիա ոմբուծմեն իկնեմա սակարտովոզ ոմբուծմեն իկնեմա, էներգո ոմբուծմեն իկնեմա, թու նեպիսմերի սխա դարգիս ոմբուծմեն, դեմոկրատիս դա պրուրալիզմիս դացվա ամ գարեմոշի, դա գմերտմը դա իպարոս թումողթա թեորի ուլատ ժունայիս է պրոպեսի ուլի սակմենում բաշխելի չեշլա, ամ պակտեպիս թավո բազը սամրտապցա որգոնեմիթան շուամդում նովադա մուշավովա։ Վիղացած գոնիա, ռոմ դեմոկրատի ուլի մարդոլովա սրուկոպիլի է, արձ արիստոկրատի ուլի մարդոլովա, արձ դիկտատորը, արձ հերոկրատի է, արձ դեմոկրատի ամկութխիտ ուննակլու արգաղթում։ Կասակաբիա, իսրոմ գաչնդա ուծլեպովա շայքնաս ոմբուծմենիս ինստիտութի, այս նիշնավս իմ ասրոմ առարիս սախարբիոլում գոմորովա մեդիա շիրոգորապասեր այմ է կրիս սուրնդ գոմարեովազը ռիագիրևի սավուցիլ ապլովիտ։ Նու կրիս չավտուրի թիմչեմ տխովաշտ ու մի ուչնովիտ գոլա էրթատ ալբատրով ժուրնալիստեպս իպորմացիա խելմի ուտտոմելի է, ռոմ իպորմացիս խելմիցածտոմովա դիպերենցիր է ուլի է, ռոմ պրոպեսուլի սակմենով աշի խեշեսլաս ագուս ադգիլի, ռոմ հեկլամից միմցեմմեմի կոնտրոլ դեպա, ռոմ գադասախադիս կրտիկուլի մեդիա միակտ հեկլամիս միմց եմ շեկոտա, կրտիկուլի մեդի զոգ երծարմոնդ գլ սարդու գանտավուսպլև ուլի է արեղթից գադասախած, սարդու արեղթից գադասախածը կանոնս արգոս մետում կիտխավ, թա ամիդա ասերով ամ սապուզտեպց առասելովց։ Իպատոնով, ուշոլոտ մոդիտ ռատգան զոգադա չեղով պասատուկ է մեդիա գարեմով, իսա ուբրետ կադավիտետ Ռուստավի որից սակմեզը, ռոմլիս գարշեմոց զալիան բերու գանցխադեպատղեմբ Չեն իրադի պոյսիար ու ամ գոնի ձեպաս, ռա գոնի ձեպաս մի մարդա Ստրասբուրգիս ռեգիոնալ մա սասամարդլոմ ու ուրեմ ռոգործ սա պրոցեսում ոգմետ էպաս։ Ես մատի ուպլեպա, ռոգործ կուատ ես անլոգիր ու սա պրոցեսում ուպլեպա�
როგორც აქამდე იყვნენ და ხელმიუწვდომელი იყო მათთვის საკუთრების უფლების რეალიზაციის საშუალება, ეხლაც სანამ სტრასბურგი არ განიხილავს, იქამდე ხელმიუწვდომელი იქნება. ასე რომ მე ამას უყურებ როგორც საპროცესო ზომას. მაგრამ მისმა და განცხადები რომ დაუშვათ ხელისუფლება მედიის შეძლებას ცდილობს და ამის მაგალითია როგორც რუსთავი ორი, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლობაში დაწყებული პროცესები და სწორედ ამიტომ დაგისვით ეს კითხვა გესმოდა ისიც რომ ეს არის დავა ორ სუბიექტს შორის, ქონებრივი დავა ორ სუბიექტს შორის და ამდენად საინტერესოა ვის უნდა დაუჯეროს იგივე მაყურებელმა, რომელიც აქტიურად აკვირდება მოვლენებს, იცავს რუსთავიორს, ნახეთ ჩვენ სხვადასხვა აქციაზე იყო მისული საზოგადოება, მათ შორის იყო მისული პოლიტიკური სპექტრიც. კი, რა თქმა უნდა, ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი ჩართული იყო და უბრალოდ მათ საქმიანობას, ორგანიზებას და ორკესტრებას უწოდა ბატონი გვარამია, როგორც რუსთავიორის დღევანდელი ხელმძღვანელის, ფაქტობრივად თათბირებს უტარებდა რუსთავიორის სტუდიებში. ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ პარტიებს და მოძღვრავდა ვინს რა პოზიცია უნდა დაეკავებინა. მე ვფიქრობ, არ იქნება სწორი სახელმწიფო პარტიის წარმომადგენლების ხრიდან ამ საკითხში ზედმეტი ჩარევა. რატომ არ იქნება სწორი? ჩვენ არ ვართ მხარე, ჩვენ დაცლილი ვართ რაიმე პოლიტიკური ინტერესისაგან, მე ბევრჯერ მითქვამს თქვენთანაც და სხვაგანაც, რომ ხუთი რუსთავიორი იყო 2012 წელს, როცა დაუმარცხეთ ისინი არჩევნებში. ჩვენ არ გვაქვს პოლიტიკური მიზნები რუსთავიდან მიმართებაში, არც ხარეს არ წარმოადგენთ. ამიტომაც მე მოვერიდებოდი ამ დისკუსიაში ჩართვას, იმიტომ რომ ხელისუფლება დაცლილია როგორც ქონებრივი, ასე საკუთრებითი, ასევე ნებისმიერ სხვა ინტერესებზე. კი ბატონო, ბატონ ზაქარია, რამდენიმე წუთი დაგვრჩა, მე ბოლოსთვის მოვიტევე, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებისთვის მნიშვნელოვანი საკითხები და ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს რამდენიმე ეტაპზე, ის დაანონსებული იქნება ხედვა, იყო შემდეგ გეგმა, თითქოს მაინც გარკვეული ბუნდოვანებით გამოირჩევა და პირდაპირ მინდა დაგისვათ კითხვა ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვადგენთ მეორე საზოგადოებრივს, მე და ჩემი გუნდი, რომლებიც ახლა ვაკეთებთ ამ გადაცემას, რომ არ იყოს ის სივრცე, რომელიც ჰქონდა მეორე საზოგადოებრივს და ამ შემთხვევაში გათვალისწინებული იყო საეთერო დრო კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტებისთვის, ასევე არაკვალიფიციური საარჩევნო სუბიექტებისთვის. თქვენ ხვალ რომ მოხვდეთ და არ იყოთ არასაპარლამენტო პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, თქვენ არ მიგაჩნიათ რომ გაქრება ის სივრცე ინფორმით, როგორც ახლა დაანონსებული რომ უნდა შეჩერდეს 2018 წლიდან შემდეგ უნდა დაიწყოს ისევ საუბარი იმაზე რა ფორმით იყოს თუ არ იყოს, ეს ყველაფერი კონკრეტულ კითხვებს არ ექვემდებარება, პასუხებს ამ შეკითხვებზე, ამიტომ გეკითხებით ამ ფორმით. ის რაც დღეს ახლა არის რუს მეორე საზოგადოებრივი ეთერში ამ ფორმით რომ გაქრეს, არ ფიქრობთ რომ დააკლდება საზოგადოებას ინფორმაცია, რომელიც უნდა იცოდეს ყველა პოლიტიკური პარტიისგან? მე პირდაპირ ძალიან მადლობელი ვარ მეორე საზოგადოებრივი არხის, იმიტომ რომ მან მის მოგცა საშუალება, ჯერ კიდევ მას როცა ყველანი ოპოზიციაში ვიყავით, რომ ეროვნულ დონეზე გავრცელებულიყო ოპოზიციური აზრი, ოპოზიციური შეხედულება, რომ არა მეორე არხი ფაქტიურად საშუალება ეროვნულ დონეზე ინფორმაციის გავრცელების ბევრი რუსთავიორის გამო შეუძლებელი იყო. და ეს ბრძოლის შედეგი, იმ ბრძოლის შედეგი, რაც ქართულმა ხალხმა 2007-8 წლის ბრძოლის შედეგად მოიპოვა, რომ ყოფილიყო მეორე არხი. თუმცა მას შემდეგ, რაც ციფრული მაუწყებლობა შევიდა ძალაში და ეროვნული მაუწყებლობა ჩაენაცვლა ფაქტიურად ინტერნეტ მაუწყებლობა, ციფრული მაუწყებლობა, ხელმისაწვდომი გახადა ინფორმაცია. ამიტომაც ჩვენთვის მეორე არხი რჩება საინტერესო არა როგორც ინფორმაციის ეროვნულ დონეზე გავრცელების წყარო, არამედ როგორც ძალიან საინტერესო პროექტების შემქმნელი. როგორც არის ბიფინგის დრო, როგორც არის პარლამენტის საათი, როგორც არის თავად ტრანსლაცია უმაღლეს წარმომადგენელ ორგანოს სტომების, იმიტომ რომ რომ არა საზოგადოებრივი მაუწყებელი შეუძლებელი იქნება, რომ ხალხმა მიიღოს სრულ ყოფილი ობიექტური ინფორმაცია, ვინ ვარგა უმრავლესობაში, ვინ ვარგა ოპოზიციაში, ვირას ფიქრობს, ვირაზე საუბრობს. იმიტომ რომ მედიის აწყობა მარტო ხმაურიან საინტერესო ხმამაღალ განცხადებებზე არ შეიძლება, იმიტომ რომ ადგილი აღარ რჩება ჭკვიანური აზრისთვის, თუ მედია აწყობილი იქნება მარტო ხმაურიან და სკანდალური შინაარსის განცხადებებზე. მე საზოგადოებრივი მაუწყებლობა ამის საშუალებას იძლეოდა, რომ ყველას, მათ შორის ჭკვიან ხალხს, თავისი აზრი გამოეთქვა.
ქალბატონო ელენე, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ, რომ გარდა იმისა, რაც განიხილებოდა საკანონმდებლო ორგანოში, მთავარ თემებს გულისხმობთ, კვირის მთავარ თემებს, ჩვენ ავიღეთ მედია გარემოს თემას, რომელზეც ძალიან საინტერესოა პოლიტიკური სპექტრის მოსაზრებები. დავიწყოთ საუბარი მედია ომბუდსმენის ინსტიტუტის შექმნით, რომელიც პრემიერმა გაახმოვანა ინიციატივა, რომელზეც საინტერესოა, რას ფიქრობთ თქვენ და თქვენი პოლიტიკური გუნდი. ხო, ნუ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედიაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ამ პარლამენტში ამ სხდომაზე არანაირი რეალობის შეგრძნება და განცდა, რომ აი ეს იმის საქართველოში ხდება, რაც გარეთ არის, არ არის, იმიტომ რაღაც აბსოლუტურად ესეთ საკითხებს განვიხილავთ, ახსენება არ არის რუსთაველის და ამ დროს რეალურად ქვეყანა არის ძალიან სერიოზულ კრიზისში მედია გარემოს თვალსაზრისით, იმიტომ რომ უპრეცედენტო რამე მოხდა, რა თქმა უნდა, სტრასბურგის გადაწყვეტილება და ძალიან კარგია, რომ თქვენ ამ თემაზე საუბრობთ ახლა. რაც შეეხება კონკრეტულად ომბუდსმენს, მედია ომბუდსმენს, ნუ ამ ხელისუფლება ზოგადად ჩვევია შექმნას პრობლემა. მერე ამ პრობლემის ვითომდამ გადასაჭრელად შექმნას კომისია, სამოქმედო გეგმა, კონცეფცია, რაღაცა კიდე ინსტიტუტები, რომელიც რეალურად პოლიტიკური ნების გარეშე თავისთავად არაფერს არ ცვლის. და მერე ეს პრობლემა დარჩეს ისევ ისე და ამაში ძალიან ბევრი ფულიც დავხარჯოთ. რეალურად დღეს პრობლემა მედია გარემოში იმის კი არის, რომ ვიღაცა არ არის, რაღაცა ინსტიტუტი გვაკლია ჩვენ ან კანონი გვაკლია რომელიმე, რომელიც ამას დაარეგულირებს. ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური ნება არ არის, რომ მედია გარემო იყოს თავისუფალი. ამიტომ ეს არის ძალიან ფარისეულური გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ გამოწვეული იმისგან, რომ სტრასბურგმა ძალიან უხერხო მდგომარეობას ჩააყენა ეს ხელისუფლება, ანუ საერთაშორისო დონეზე იმდენად გამწვავდა მედიის საკითხი, რომ პრემიერ-მინისტრმა ჩათვალა, რომ აი ამ რაღაცა ომბუდსმენის ინსტიტუტის შექმნით შეუძლია ეს დააშოშმინოს, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ეს ესე არ არის, იმიტომ რომ ჩვენმა პარტნიორებმა ძალიან კარგად იციან, რაში მდგომარეობს პრობლემა და რომ ეს ნამდვილად არ არის მედია ომბუდსმენის არსებობა არ არსებობასთან დაკავშირებით. რაზეც უმრავლესობიდან აქვთ ასეთი მოსაზრება, რომ ეს იქნება კარგი, ვინაიდან მედიის წარმომადგენლებსაც ეყოლებათ ადამიანი, ვინც დაიცავს მათ უკვე. იყოს, ანუ იმას კი არ ვფიქრობ, მაინდა მაინც წინააღმდეგი ვარ მედია ომბუდსმენის, კი ბატონო, იყოს, თუმცა არსებული ომბუდსმენის კომპეტენციაში შედის. იყოს ცალკე პრობლემა არ არის, მაგრამ ეს პრობლემას არ გადაჭრის, იმიტომ რომ ამაში არ მდგომარეობს პრობლემა. პრობლემა მდგომარეობს ხელისუფლების სურვილში, რომ დახუროს ტელევიზიები, დახუროს გადაცემები, მიიტაცოს. კი ბატონო, ვიდრე გადავალთ უშუალოდ რუსთავიორის საკითხზე, ასევე საზოგადოებრივ მაუწყებელში განვითარებულ მოვლენებზე, მე უშუალოდ მედია გარემოსთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, იმიტომ რომ სულ უფრო ხშირად ისმის კონკრეტული ერთი ფრაზა, რომ დავდივართ ერთსა და იმავე წრეზე, მეორდება ერთი და იგივე და როდის უნდა დამთავრდეს ეს. შეგვიძლია ვივარაუდოთ და გვაქვს იმის საფუძველი, რომ დავარქვათ ამ მდგომარეობას სავალალო, საგანგაშო, რა სიგნალია ეს საზოგადოებისთვის, ქვეყნისთვის, სადაც სულ საუბრობთ, რომ მივდივართ წინ, ვდგამთ ნაბიჯებს წარმატებისკენ, ამ შემთხვევაში ვიზა ლიბერალიზაცია იყო თემა, რომელზეც ყველოთან ხვდებოდით, რომ იყო სასიკეთო და ამ დროს საუბრობთ ისევ მედიაში განვითარებულ იმ მოვლენებზე, რომელიც არ არის ალბათ სასიკეთო არავისთვის. მედიაში რო გვაქვს პრობლემა, ჩვენ შეფასებას რო თავი დავანებოთ, ეს დღეს უკვე არის საერთაშორისო აღიარებული. ნახოთ ბოლო შეფასებები, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპის თუ სხვა ქვეყნების, ყველა ერთხმად არის თქვა ცემს განგაშის ზარს, რომ ქვეყანაში არის მედია პლურალიზმის პრობლემა. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ცალსახა, ეს ძალიან კარგად ჩანს, ჩვენ გვაქვს GDS თუ ესე ვთქვათ, ბიძინევანიშვილის ქვეშ მოქცეული ერთი დიდი რაღაცა ქოლგა ტელევიზიების, რომელიც ძალიან სამთავრობო ენით ლაპარაკობს, ასე ვთქვათ, რომელსაც ჯერ კიდე უწევს რაღაცის შენარჩუნება, იმიტომ რომ არსებობს რუსთავიორი. რუსთავიორი როცა თემას ქმნის, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია იგივე იმედისთვის, რომ ის თემა არ გააჟღეროს, მაგრამ რუსთავიორი რო აღარ არსებობდეს იმ ფორმით, რა ფორმითაც არსებობს, საერთოდ შეუძლიათ რომ თემები გააქრონ სატელევიზიო სივრციდან. ამიტომ ჩვენ გვახსოვს აღარ ჩამოთვლი უამრავი დახურული ток-შოუ, გაგდებული ჟურნალისტები სამსახურებიდან და ასე შემდეგ. და ბოლო პერიოდი, რა თქმა უნდა, ეს იყო პირველ არხზე მიმდინარე მოვლენები, როდესაც პირდაპირ აი ესე ვითომ უცებ აღარ მოუნდა წინა დირექტორს ყოფნა, აი რატო აბსოლუტ არანაირ ლოგიკაში არ ჯდება. ბიძინევანიშვილის პირადი, ასე ვთქვათ, ერთგულებით გამორჩეული ორი ადამიანი მიავლინეს პირდაპირ, მაღლაფერიძე და იანთაძე, რომელიც არც უარ ყოფენ თავის პირად ლოიალობას ივანიშვილთან, მივიდნენ და ძალიან ფარისეული ფორმით თითქოს რაღაცა დროები, რაღაცა რეფორმა დაარქვეს და არსებითად
დახურეს. კი ბატონო, უშუალოდ რუსთაველის თემა, ეს არის საკითხი, რომელიც რა თქმა უნდა მწვავეა თავად თანამშრომლებისთვის, იმიტომ რომ იქ არიან ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და სხვადასხვა დინების მიღმა, მე ვფიქრობ, რომ ყველას გვაქვს ჟურნალისტს იმის უფლება, რომ ვაკეთოთ ჩვენი საყვარელი საქმე, მაგრამ მაინც იყო ასეთი ფრაზა, რომ ეს არის დავა, ქონებრივი დავა ორ სუბიექტს შორის, იყო ძალიან დიდი კრიტიკა, თქვენ აქტიურად იყავით ჩართული იმ პროცესებში, რომელიც მოიცავდა აქციას, რუსთაველის მხარდამჭერ აქციას და ამის ფონზე მაინც მინდა კითხოთ, ხომ არ არის მე არ ვარ მოკრიტიკის იმ ნაწილს, რომელიც პოლიტიკურ კონტექსტს ატარებს, მაშინ როდესაც ვსაუბრობთ გამოძიებაზე, შერჩევითი სამართალი, ეს ფრაზაც იყო ნახსენები, ხომ არ დააკლდა საზოგადოებას ის საგამოძიებო დასკვნები, რომელიც მნიშვნელოვან თემებზე მათთვის იყო საჭირო, რომ ცოდნა და ზოგადად რა ხდება ქვეყანაში იმ გახმაურებულ საქმეებზე და ასე და ასე შემდეგ. თუნდაც რუსთაველის საქმეში, მაშინ როცა ნახსენები იყო ჯარჯი აქიმიძისა და დავით ვალის სახელები, ფიგურებს ქიბარ ხალვაში, რომელიც აქტიურად აკეთებს სხვადასხვა განცხადებას, თანმიმდევრობა საგამოძიებო პროცესებისა ხომ არ დააკლდა საზოგადოებას? Ну, ცხადია, რომ არც რუსთაველის შემთხვევაში და არც სხვა საკითხებში, იქ სადაც მართლა პასუხები კითხვებზე, მათ შორის ჩვენ დროს ჩადენილი დანაშაულების შესახებ, ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებისთვის, ჩვენთვისაც, როგორც პოლიტიკური პარტიისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მივხვდით იმისა, რომ ჩვენ, ვთქვათ, ახალ ძალად შევიქმნით ევროპულ საქართველოს, ჩვენ, რა თქმა უნდა, იმ პასუხისგებლობას არ ვიხსნით პრობლემებზე, რაც იყო მაშინ იმ 9 წლის განმავლობაში, ამიტომ ამ საკითხების დახურვა იმ თვალსაზრისით, რომ პასუხი გაეცეს გამოძიებით, ჩვენცა ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, თუმცა ჩვენ რას ხედავდით იგივე რუსთაველის შემთხვევაში? მუდმივად თავის პოლიტიკურ ინტერესზე მორგებული პოლიტიკური პროცესები. მხოლოდ და მხოლოდ. გირგულიანის საქმეშიც კი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მწვავე დანაშაულია, რაც მოხდა, მათ ერთადერთი, რაზეც ბევრი იმუშავეს, ეს იყო, რომ გასულიყვნენ როგორმე სააკაშვილზე. აი ეს აინტერესებდათ მხოლოდ და არა, თქვა, დადგენა ზუსტად რა და როგორ მოხდა და სხვა ნაწილში საერთოდ დასრულებულიც არ არის პროცესი და ასე შემდეგ. იგივე რუსთაველიზეც მე ბევრს აღარ ვისაუბრებ, იმიტომ რომ სტრასბურგმა ამ ყველაფერს დაარქვა უკვე სახელი. მე ბევრი არგუმენტის მოყვანა აღარ დამჭირდება ურთმელიძის ეპიზოდებზე და ასე შემდეგ. სტრასბურგმა თქვა, რომ ეს საკითხი და გაჩერდეს ამის ახსრულება, იმიტომ რომ აქ არის სერიოზული ეჭვები მთავრობის მხრიდან მანიპულირების ამ პროცესში. აქედან გამომდინარე, აქ ქონებრივზე საუბარი სტრასბურგის გადაწყვეტილების მერე პირდაპირ ყველაფერს ქვია უკვე თავის სახელი, ეს არის მედიის თავისუფლების შევახვა. ბატონო, გადავიდეთ უშუალოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის თემაზეც, რამდენიმე წუთი გრჩება და ამიტომ მე ორ კითხვას ერთად გავაერთიანებ. გაგვიჭირდება მყარ არგუმენტებზე საუბარი, როცა ხედვასა და გეგმაზეა ლაპარაკი, რაც არის ამ დრომდე წარმოდგენილი ახალი ხელმძღვანელობის მენეჯმენტის მხრიდან. ამიტომ აი ამ ბუნდოვანი გეგმისა და პერსპექტივის ფონზე მინდა კითხოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის, როგორც ინსტიტუციის მნიშვნელობის შესახებ, რომელზეც გვისაუბრია, მაგრამ უფრო კონკრეტულად ვთქვათ და მეორე უშუალოდ მეორე საზოგადოებრივის კონტექსტში, როცა აქვს ყველა პარტია შესაძლებლობა იმისა, რომ საკუთარი ხედვა, გეგმები, მიზნები გააცნო საზოგადოებას, პოტენციურ ამორჩეველს და ზოგადად ხალხს, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, თუ კი ეს ფანჯარა იმ შესაძლო ვარაუდებისა და მოსაზრებების მიხედვით გაქრა, დაიხურა, შეჩერდა, თუნდაც რაღაც პერიოდით, 10 თვე იქნება ეს ერთი წელი თუ წელიწად ნახევარი, არავინ იცის, რა შედეგი შეიძლება მივიღოთ, მაშინ როცა არ აქვს კომერციულ ტელევიზიას იმის ვალდებულება, რომ ყველას და ყველა წამი დაუთმოს გულისხმობ პოლიტიკურ სპექტს და ამ დროს ეს ფუნქცია მეორე საზოგადოებრივს კონკრეტულად აქვს. რა ხდება საზოგადოებრივს, ესეც არის აბსოლუტურად, მე ვიტყოდი პირდაპირ ესეთი გამიზნული გზავნილი ბიძინევანიშვილისგან, რომ აი დიახაც აი ესე დავხურავ ამ ტელევიზიას, იმიტომ რომ ხა ძალიან სერიოზული ფარისევლობა არის საუბარი რეფორმაზე. ფაქტები ავიღოთ. მინიმუმ ერთი წელი ეს ტელევიზია არიარსებებს და გაურკვეველია, მარტო ფაქტებს ვამბობ, გაურკვეველია მერე რა იქნება. აი ამ ვითარებაში ვართ ახლა. რაც ნიშნავს იმას, რომ ის გადაცემები, ჟურნალისტები, ის ადამიანები, ვინც ახლა მუშაობენ, მათ მუშაობის საშუალება აღარ იქნება, თან ეს არის საარჩევნო წელი. ანუ საარჩევნო წელს ჩვენ არ გვექნება გადაცემები საზოგადოებრივ არხზე. რაც შეეხება მეორე არხს, ეს მახსოვს კონტექსტი ამ ტელევიზიის შექმნის, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ზეწოლის შედეგად მიღებული, როდესაც ჩვენ პერიოდში მედია პრობლემებზე, როცა იყო საუბარი, ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ პოლიტიკური სივრცე სატელევიზიო სივრცეში უნდა იყოს მეტი დრო და მაშინ ეს შეიქმნა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა ოპოზიციისთვის, იმისთვის, რომ ცენზურის და ყველანაირი მონტაჟის გარეშე მათ შეეძლოთ საუბარი. ამიტომ ცალსახად ეს იქნება ასევე საერთაშორისო თვალსაზრისით ძიმე გადაწყვეტილება და ცალსახად რაც ხდება საზოგადოებრივზე, ეს არის ასევე ერთ-ერთი სატელევიზიო სივრცის უბრალოდ მოხრჩობა.
ასეთი იყო ბოლო რამდენიმე დღის მნიშვნელოვანი თემები მეორე საზოგადოებრივის ეთერში გადაცემა ჩვენი პარლამენტის ზუსტად ერთ კვირაში დაბრუნდება. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ახლა კი თვალი გადავავლოთ იმ საკითხებს, რომლებზეც გასულ კვირას საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობდნენ. საპარლამენტო უმრავლესობასა და პრეზიდენტ შორის დაპირისპირება კვლავ გრძელდება. პარლამენტის თავმჯდომარე გიორგი მარგველაშვილს საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის ხელი შეშლაში ადანაშაულებს. საქართველოს პრეზიდენტი კი იწყებს კამპანიას სახელწოდებით „კონსტიტუცია ყველასია“. Президенти მიიჩნევს, რომ კონსტიტუცია კაბინეტებში არ უნდა იწერებოდეს და ქვეყნის უზენაეს კანონში შესატანი ცვლილებების საჯარო განხილვებს იწყებს. ამ საკითხზე სამსჯელოდ გიორგი მარგველაშვილის მიერ მოწვეულ შეხვედრას დაესწრნენ არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიების წევრები, საკონსტიტუციო კომისიაში მონაწილე ექსპერტები, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. პარლამენტის ხდომის მიზეზით შეხვედრაზე დასწრება ვერ შეძლო საპარლამენტო უმრავლესობის ვერცერთმა წევრმა, თუმცა დროის გამონახვა მაინც შეძლეს უმცირესობაში. ირაკლი კობახიძე მოწვეულ ხვედრა სპეციალური განცხადება მიუძღვდა და პრეზიდენტი პარლამენტის საქმიანობის უპატივცემულობაში დაადანაშაულა. როგორ უნდა გახდეს საკონსტიტუციო პროცესი ჩვენი გაძლიერების მიზეზი და მიზანი? ალბათ არა ისე, როგორც ეს აქამდე ხდებოდა. ალბათ ისე არა, როდესაც დახურულ კაბინეტებში იწერებოდა დოკუმენტი. ყველა მოქალაქე იცის, რომ ქვეყნის მთავარი დოკუმენტი არის კონსტიტუცია. ყველა იცის, რომ სხვა კანონმდებლობა სწორედ კონსტიტუციიდან გამომდინარეობს. და სწორედ ამიტომ ქვეყნის ყველაზე კვალიფიციური იურისტები და კონსტიტუციონალისტები წერენ ამ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს. მაგრამ ამასთან ერთად შემკვეთი, სულისჩამდგმელი და მთავარი მიზნის მიმცემი ამ დოკუმენტისთვის არის სწორედ ქართველი ხალხი. პირველ რიგში საზოგადოებას უნდა აუხსნათ რა, რომ ეს არ არის კონსტიტუციის სახალხო განხილვის ის ფორმატი, რომელიც აქვს პარლამენტს. და ხელისუფლება რო ცდილობს ეხა საზოგადოება შეცდომაში შეიყვანოს, რომ აი პარლამენტს ართმევენ, მის უფლებას ზურგში ლახვარს გვაცემენ, ეს სისულელეა. არავინ ამას არ აკეთებს. აქ არის სადისკუსიო ფორმატი, მსჯელობა, დისკუსია და საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა იმასთან დაკავშირებით, როგორი ნიუანსებით უნდა იყოს გაჯერებული და ცვლილება შეტანილი კონსტიტუციაში. რო განხილვა და ხალხის მისმოსმენა სავალდებულოა ყველასთვის, დაწყებული რა თქმა უნდა პრეზიდენტთან, დამთავრებული საკონსტიტუციო კომისიის თითოეული წევრისთვის და საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარისთვისაც. პრეზიდენტის მონაწილეობა მნიშვნელოვანია, კარგია, პოზიტიურია, მაგრამ ფორმატი, რომელიც შემოგთავაზა პრეზიდენტმა, ფიქრობ, გარკვეულწილად ჩვილს აყენებს თავად ამ კომისიის საქმიანობას. პრეზიდენტს თავიდანვე საკონსტიტუციო კომისიის ეგიდით კონდა შეთავაზება და მოწევა, რომ ჩართულიყო ამ კომისიის მუშაობაში, მან უარი განაცხადა კომისიის მუშაობაში ჩართვაზე. შემდგომში უკვე ხედავთ გამოხატულ სურვილს, რომ მან გარკვეული მონაწილეობა მიიღოს კომისიის საქმიანობაში. შესაბამისად, მინდა ვთქვა, რომ დღესაც არ არის გვიანი, თუ სურვილი არსებობს, შეუძლია ჩაერთოს კომისიის საქმიანობაში და ამისათვის მარტივად საჭირო, რომ მან მიმართოს პარლამენტის თავმჯდომარეს. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის მომსწრენი ვარ ჩვენ. ეს არის კონსტიტუციის ცვლილება, მისი პროექტის მომზადება. ამიტომ ნებისმიერი ჩართულობა კონსტიტუციური ინსტიტუტების საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში, ხელშეწყობა ამ რეფორმის და საზოგადოების ჩართვის უზრუნველყოფა, მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიურ შედეგებს გამოიზღებს. განათლების კომიტეტის თავმჯდომარე იმედოვნებს, რომ აუდიტორი 115 შეწყვეტს მე-6 კორპუსის პიკეტირებას და 800-მდე სტუდენტი შეუფერხებლად შეძლებს სწავლის გაგრძელებას. მარიამ ჯაშის განცხადებით, მან შეასრულა დაპირება და მის მიერ დარეგისტრირებული უმაღლესი განათლების შესახებ კანონ პროექტი გაუმჯობესებს სტუდენტების უფლებებს. განათლების კომიტეტის თავმჯდომარე უმაღლესი განათლების შესახებ კანონ პროექტი განმარტა. ახალი ინიციატივებით არ გაუქმდება სტუდენტური თვითმმართველობა, თუმცა უნივერსიტეტის დონეზე გადაწყდება, თუ რა სახელსა და სტრუქტურას აირჩევს სტუდენტური ორგანიზაციისთვის. შეიცვლება არჩევის წესი და ყველა სტუდენტი პირდაპირი წესით აირჩევა ფაკულტატურ საბჭოში. ბაკალავრიატის სტუდენტების გარდა მაგისტრატურისა და დოქტორანტურის სტუდენტებსაც მიეცემათ უფლება იყვნენ არჩეული სენატში და ფაკულტატურ საბჭოებში პროპორციულად. პროექტის მიხედვით ყველა სტუდენტს თანაბარი წვდომა იქნება
იქნება პროექტების დაფინანსებისთვის. აუდიტორია 15 უკვე ერთი წელია უნივერსიტეტის ავტონომიასა და თვითმმართველობის გაუქმებას ითხოვს. Მე პირობა მივეცი სტუდენტებს, რომ აღნიშნული კანონ პროექტი იქნებოდა რეგისტრირებული და ინიცირებული და მე ვასრულებ ამ დანაპირებს. ჩვენ ძალიან სერიოზული შრომა გავწიეთ ერთობლივად, როგორც სტუდენტური თვითმმართველობების წარმომადგენლებმა, ასევე აუდიტორი 115-ის წარმომადგენლებთან. მიმდინარე კვირას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხთა დროებითი კომისიის პირველი საორგანიზაციო სხდომა გაიმართა. დეპუტატებმა კომისიის თავმჯდომარის გედევან ფოფხაძის მოადგილედ სალომე ზურაბიშვილი აირჩიეს. კომისიის მდივნად კი გიორგი მოსიძის კანდიდატურას დაუჭირეს მხარი. პატრიოტთა ალიანსის მოთხოვნის მიუხედავად კომისია პარლამენტში ერთადერთი აფხაზი დეპუტატის ადამ არშანიას გარეშე იმუშავებს.